დღე მშვიდობის შემოკარგებო, რაფერ ხართ ხალხნო. კომპიუტერი თურთ გავიკეთებ ფრჩხილების მაგვარი რა რაღაცები მოვიკლიბე და აციტონი ხო გამითავდა წინაზე ხო შევჭამე ბარბარესთან ანუ მე არ შევჭამე მე ალბათ თლიანობაში სამჯერ არა მაქვს გამოყენებული ხო და ზემოდანვე გადავისი რადგან ისევ უფერული წავისვი რა და ეს უფრო თითქოს დიდი ხანი მიძლებს და ფრჩხილებსაც მეტად იცავს ეს რატოა აი ეს გაფხორილი აქლემი გამოდის ხოლმე აქა და იმას მოხდოთ ეღა და იმიტომ ჩემს ეზოში გაზაფხულის სუდილგა ანუ ალაფრანის ყველა მზად იქნება უკვე საკრეფად რადგან ხა მეორე პარტია უნდა გამოვიღო და აქანეც არის აი ეს მინდა ეკლესიაში ჩავიცოდე იმედია გაშრება აი ეს უშინ გავრეცხე იქ მაგრამ რაღაცა ლაქასავით თითქოს ქონდა და ის ლაქის რაღაცა მაქვს იმედი ამოვა მაგაზე და ვიცი რაზე კიდე აი აქ აბა ის თითქვა მოვიდა ზეთის ცხებაზე ამაზე ზეთი წამესვა და აი ამაზე არაფრით აი კიდე ნახეთ ოდნავ ანუ ეს კიდე უნდა გავრეცხო აი მსგავსად ჰქონდა ისიც და კიდე გავრეცხე ამასაც მოუწევს კიდე გარეცხვა ხო და დანარჩენები კი მშრალია ისე რომ ავკრეფავ რა ნელა ეხლა მივყვები ესე იგი დილას რაც ჩამოვედი ეზოში იმდენად მაგარია მინდა რა ვიახასაც წავიდა მზე რუბლებს ეფარება იმდენად მაგარია მინდია რომ აღარ ავსულ ვარ ანუ რა და კიდე კაი რა გუშინ დავალაგე ყველაფერი და საჭიროება აღარ მოითხოვს ჩემი მაღლა ასლის ხო და რა გაზაფხული რატოა კიდე გავრეცხე ჰამაკი და გავრეცხე ის ნალისპირი რაზეც ჰამაკი მედო და ეხა გაშრა და ჰამაკი ჩამოვკიდე საკიდე აი ესენი აღარა მქონდა სულ სხვა რაღაცა ვიხმარე ეხლა იმიტომ რომ ესეთებზე ერთი წამი საროჭკა მომიტანეს და გავაქცევ საროჭკა მობძანდა გიოსი აბა ნახოთ მაკა შენი დარეკილიდან გამოვიტანოთ დასკო და თუ ბავშვმა როგორი საროჭკა ეყიდა და რაც იგაგანე ნახოთ ნაჭერი კარგია პლისები ვითაქ ოდნავ ეს ხელს არ შემიშლის ასე რომ სიცხადე შეინარჩუნე გედაცვალ ნაჭერი კარგია ანუ ბუაშისთვის პრობლემას არ წარმოადგენს და აქაც ყველაფერი დაიხატება ასე რომ სუს აი ასე ესეც კი საროჭკა ვიტანა და მაღლა მანამდე აი მე ინამ ტელეფონისთვის გავხდი აი ესე გავრეცხე გადავაკარი და შენურად ჩემ ზომაზე დავიყენე ჰამაკი იხა კარგი ვიმედი და აი ეს არის ასაწყობი რაზეც ხა ტელეფონი და დავწი იმედი არ დამეშლებ ეცეთ უკან წადით იმედი და მომეცია რა არის მე რა კარგ ზომაზე დავიყენე ამას ის უნდა გაზის ის მომიტა ასანთები ამაღამ მე რო ხატვა არ დავიწყო ეხა დაბლა რო იყავი შევციდო და ეს ზემოდან ისევ გადავიცვი თორე ისა ცოტა უფრო ლეტნად დავდივედი რო იკვრებოდეს ვერ ვიზა გასაწევი იყო ესეთი ეს არის წევა მარტო ერთი რო გაწიო ვიცი მეორე უნდა გაგეწიო არ ვიცი როგორ ვიზა ხოდა მოკლედ იმდე ისეთი კაია მინდია რომ მთელი დღის მანძილზე ვიყავი დაბლა აი მზე გამოვიდა სარეცხი დავრეცხე ისეთები აი უთორო არ უნდა და სწრაფათვე ავკრივი ეს როგორ უნდა გავაკეთო ისე რომ თან იკვრებოდეს
ვისი ცადოთ. დღეს მინდა 3 საათზეა ტაძარში პატრიარქის პანაშვიდი, თუ სულის მოსახსენიებელი პანაშვიდი. მინდა რომ ჩავიდე და მანამდე იმედია რომ ეს საწყის მანქანა გამოირთვება რომ მოვემზადო. მაგიტო ვიჩქარებ ჭხილების გაკეთებაც. ისედაც თუ დამელეცა დილას რაღაცები გავხეხე ისინი. გაზის რაღაცეები. ხო, ეხლა შეხება პატარ-პატარა საკითხებს, რომელიც მინდა ისევე ხშირად გავაჟღერო, როგორც ვაჟღერებ ხოლმე, მაგალითად კომენტარებთან დაკავშირებით. ეს 2 დღეა მოდის ხათო შე რაღა მოგივიდა, ხა? რო ისა, ანუ კომენტარი არ არის, კომენტარი ან არ მოგეწონა, კომენტარი რო არ ისაქენი ხახნო. მე მომეწონა თუ არ მომეწონა, მაგას არ აქვს მნიშვნელობა, რადგან ვიდეოს ვიღებ, იმას არ ანიშნავს, რომ ყველას ჩემი აზრი მოეწონება, ან მე მომეწონება სხვისი აზრი, მაგრამ კომენტარი რო იწერება, მომწონს, არ მომწონს, ვეთანხმები თუ არა, მე იმ კომენტარს ვაგულებ, თუ ჩემთან არის ჯერ მოსული. ძალიან ხშირად ვამბობ, რომ კომენტარი ჩემამდე ვერ აღწევს, სადღაც როგორ ვამბობ ხოლმე. იცაბა ის გაიწევა ეხა? ერთი წამით. იკარგება მოკლედ. არ ვიცი რატო, ეგ არის Google-ის მაიმუნობა. Google-ის კი არა, YouTube-ის ალგორითმის მაიმუნება, ანუ ჩემზე არ არის დამოკიდებული ყველა კომენტარის ნახვა. იმიტომ რომ შეიძლება რაღაცა არ გამომიჩნდეს. და მე ყველა კომენტარს ვაგულებ, იმიტომ რომ მიხვდეს ჩემი მაყურებელი, რომ მე ის კომენტარი წავიკითხე, ერთია და მეორე ის რომ ანუ უბრალოდ პატივს ვცემ ამ კომენტარის ავტორს, იმიტომ რომ დამიწერა საერთოდ. და იმას არ ნიშნავს მომეწონა, არ მომეწონა, მაგაზე არ არის დამოკიდებული. რადგან კომენტარს ვაგულებ, იმას არ ნიშნავს, რომ მაინდა-მაინც თუ მომწონს, იმას დავაგულებ. არ არის ეგრე. პატივისცემა ჩემი ყველა იმას, ვინც კომენტარს მიწერს. მაგრამ მაგას ვამბობ რა, ჩემზე არ არის დამოკიდებული ის, რომ კომენტარი შეიძლება მოვიდეს, აი მაგალითად დღევანდელი კომენტარი მოვიდეს, ნახო და მერე მოვიდეს გუშინდელი, ან იმის წინდელი, ან საერთოდ 3 დღის წინანდელი. ამას ხშირად გავიმეორებ კიდე, იმიტომ რომ გასამეორებელია. ძალიან ხშირია ისევ და ისევ კომენტარის დაკარგვა და თუ ვინმე ან ახალია რაღაცა ვერ ხვდება ხოლმე და გონია რომ უბრალოდ დავაიგნორე, იმიტომ რომ თავის დაწერილ კომენტარს ისინი ხედავენ და ჩემამდე არ არის მოსული. ის მესიჯია და აუცილებლად ვნახავ. არც ბარბარე თითქოს გავაკეთე, მაგრამ აშკარად ისი არ არის. აბა მოიცა ესე სხვანაირად ვცადო. ვაი თქვენ არიცით ეხლა რომ უნდა შეგყაროთ და მოგაშოროთ ტერიტორიიდან. დამღალეს აემიმათ. გუშინდელივით. ის რა ქვია, ხო კომენტარებს მეც აღარაფერს არ ვიტყვი, ანუ არ აქვს მნიშვნელობა რა მოკლედ პატარა იმასაც ვიტყვი, რომ რამდენად ჩემს რაღაცა მოსაზრებას ეთანხმება თქვენი კომენტარი. ან თქვენი შეხედულობა. საერთოდ არ აქვს მაგას მნიშვნელობა, აი არსებით. იმიტომ რომ ეხლა რამდენი ადამიანიც ავართ, იმდენი მოსაზრებაა და ინკუბატორის წიწილები ხო არა ვართ, რომ ყველა ერთმანეთს გავდეთ და ყველა ერთნაირი აზრი აქვს. რაც არ უნდა დაწეროთ, ყველას კომენტარი გამოქვეყნებადია ჩემთან. უბრალოდ თუ მოვიდა მაგ შემთხვევაში. და ფილტრი არ მაქვს, მე მთავარია კომენტარების ჩართული, იმიტომ რომ ფილტრი ჩემთან არ არის.
ძალიან ხშირ შემთხვევაში გოგოები მწერენ, რომ აი მაგალითად ამან ეს მოგწერა და არ გინახია, მე შევდივარ ვეძებ, შეიძლება არ არის, მაგრამ ვეძებ და რავი როგორ ვეძებ, კაცმა არ იცის ხოლმე კიდე. აი ხა ნახოთ, რამდენად აი მე კატაზე დავდექი ხან ხოლმე. გადით იქით, გშა. რა საკავა. თითი არ დაიწვა შვილო ჩემო. ახლა ბარბარე. მე მგონი გაკეთდა. აჰა. ცოტა ახლო მოდი და ისე დაიყვირე. ეს მე ერთი წამი ეს უნდა მოვაშო. როზე მიდი. ხარა ბოქტოქ. ხარა. ხო, კიდე ზურა შევარდნაძის მხარდამჭერთა საზოგადოებაც იყო როგორც Facebook-ზე ისე ბევრი იმაზე ანუ აქ ტყუარ მართალის გარჩევას არ ვაპირებ რამდენად მე ხა იცი რა არის 100 კაცი რო რაღაცას წერს ასივე ვერ იქნება მტყუარი რა და ხო ის რომ მედალს ორი მხარი აქვს და რაღაცა ეგეც მართალია ეგ ყოველთვის განხილვადია ხოლმე მაგრამ რაც არ უნდა იყოს ფაქტია რომ დამოკიდებულება აქვს ძალიან ცუდი თუ უხასიათოდ არის როგორც იქმისული პერსონალის ხალხის მიმართ ასევე თავისთან მომუშავეს მიმართ ანუ საჭმელები არის ჯერ არ გააკეთე საღამოს გააკეთე რა არის ეგა ისეთში მაგრამ მე უცბად მოხეხე რომ მასა შვება ძნელად ეცლება მე ფაქტია რა მოკლედ მოვიწყდება ხოლმე წამიერად სხვა რაღაცაზე გადავალ სადაც არ უნდა მუშაობდე როგორც არ უნდა მუშაობდე ესეთ დამოკიდებულება არ უნდა გქონდეს ხო ეხა ვიღაცას რო მოწონხარ და ბავშვები რო გამოიქცევიან შენთან და რაღაცა და თურმე ხასიათზე არ ახარ ბავშვებმა რა ქნან ანუ პირიქით ხალხნამხელა სიხარულია ვიღაცა რომ მოვა შენთან და რომ რაღაცა თბილს და ტკბილ სიტყვას გეტყვის ანუ რამდენჯერ მოსულან აი სრულიად უცხო ხალხი ჩემთან და ეს ცირამხელა რაღაცაა და რა ვიცი მერთო თუ რაღაცა დეგე უნდა ამივარდეს თავში და ჩემთან რომ მით უმეტეს ბავშვები რომ მოდიან ხოლმე რაღაცა და აი რომ ხვდები რომ გიყურებენ და გიცნეს და რაღაცა და აუ იმედია ღმერთო ოღონდ ეგეთ სიტყვები არ უთხრა რა რომ ანუ მე ხასიათზე არა ვარ მოდი ეხა რა ანუ მაგ შემთხვევაში მე რომელიმე დილის მეორე მხარეზეა ლაპარაკი ხო და მოკლედ ამდენი უკმაყოფილო შეიძლება ვიღაცა შეცდა ერთი შეცდა ორი შეცდა და 100 არ შეცდება იქ ბევრი ისეთი რაღაცა მოხდა ხო ისიც მართალია რომ როგორც გვერდში დგომაში ვართ მართალი გადათელვა მაგარი გადათელვაშიც მაგრები ვართ ეგ კი მოდი მაგრამ კი არ უნდა გადავთელოთ ერთმანეთ უბრალოდ უნდა მიუთითოთ არა გვაქვს უფლება მაგისით ქმის ვინმესთან არ აქვს მნიშვნელობა მომუშავე არა მომუშავეა გამლელია თუ გამოვლელია უბრალოდ ცოტა მეტად ზოგადად ხო იცით აი ცოტა ისო ქართველი ესეთი ტიპიაო რა თუ თოფი არ დაადეო არ მოიშლისო არც ქურდობასო არც რაღაცის გაფრჩებასო არც მაგასო არც იმასო და ანუ რაღაც აი ზღვარი ხომ უნდა გქონდეს ეს თავში ავარდნილსაც რომ აღარ იყო და რაც არ უნდა იყო თუ ბოლო იმ ადამიანის სიტუაცია არ გაინტერესებს კანონის მაინც გეშინოდეს ან მაგ მხრივ რატო უნდა იყოს ესეთი დამოკიდებულება რა ვინა ხარ ძალიან ბევრი თქვენთან განმადაწერა ხო აი ვინ არის ყვავილები აქვს ხო მაგ გულშინაცავ თქვი ნიჭიერი ადამიანია ხო და პრობლემა მაგაზე ვის აქვს გულშინაცავ თქვი მაგრამ არაფერი არ გამართლებს ამ შემთხვევაში ხო და ბოდიშის მოხდა კიდე ძალიან მაგარი უნარია იმის რომ სულ თვალში ამაღლდე გულწრფელად თუ მოიხდი ბოდის არამც თუ დამცინავი და გლიცინური
რაღაცა თავის მართლებები და რაღაცები დაიწყოს. მოკლედ არ მაინტერესებს რა როგორანაირად. ფაქტია, რომ ეგეთი რაღაცები ხდება. და სამწუხაროდ მე მგონი არა ერთი იქნება და არა უკანასკნელი იქნება. ადამიანს შიგნით აქვს, დღეს თუ არა ხვალ მაინც წამოსწდება და ფეთქდება. და ძალიან ცუდია. ეგეთი დამოკიდებულება რომ გაქვს სხვების მიმართ, თორე რა ვიცი. წეღანაცა ვთქვი, არ მოიშლია. ეგ იქნება თუ სხვა იქნება, ყოველთვის იქნება ეგეთი. სულ იმას ვამბობ, რა, თუნდაც ხარ ცუდ ხასიათზე, გახველი ქუჩაში, გახველი მაღაზიაში, წახველი სამსახურში, რაღაცა. ანუ ის ცუდად რა, მე არ ვამბობ ჯანმრთელობის მხრივ, რაღაცა გაღიზიანებული ხარ და სურვილი გაქვს, რომ ვიც მოკვლება ხელში, გადათელო და გადაზინზოლო და რავი გააუბედრო, ხო? ხო არ გაძლევს მაგის უფლებას ეს სხვა რა შუაში. კარებთან დატოვა. ის შენი აგრესია თუ რაღაცა და გახვიდე ისე რომ სხვას არ ატკინო იმ შენი იმით რა თორე ეხლა რაღაცა სადარდებელი რო გაქვს და რაღაცა იმიტომ არიან მეგობრები ნაცნობები რომ შენი სადარდებელი ხო გაიტანო ჩარჩოების იმათ და გაუზიარო თითქოს გულზე მოგეშვება რჩევას იღებ ელაპარაკები რაღაცა და ამ მომენტში თავისუფლდები და თითქოს იმასაც პოულობ რა ქვია მიმართულებას რომ როგორ გადაჭრა ეს პრობლემა, მაგრამ ეგ ხო სხვა რამეა, რომ ანუ მე ცუდ ხასიათზე ვარ და მოდი ახლა რა. მოდი რა. ხო ანუ ეგეც იყო რა, რომ ანუ თუ არის გითხრესო სამსახურზეო, აღარნო მიტრიალდეო, რომ ბევრი კომენტარი იყო, რომ აღარც უნდა გეკითხაო, მაგრამ ადამიანს საინტერესო. მე იგივე შემთხვევა მეც მქონია რომ ანუ დამაინტერესა რომ სიტყვაზე გავითვალისწინო მომავალში გამოვასწორო. იმიტომ კი არა ვითხოვე პასუხი სიტყვაზე, რომ მე აბა და რაღაცა არა, რა მოხდა? დამიწუნეს კი ბატონო, არა პრობლემა, დამიწუნეს არის თუ არის მითხრეს თუ რაღაცა, მაგრამ რაღაცა მომენტში ხო გადაწყევით ეს რომ მოდი ეს ახლა რაღაცა არა. ის რაზეც უარი მითხარით, ის მითხარით, იმაზე ვიმუშაო, ის გამოვასწორო. უბედურობა ეგ არის, პასუხს არ გაძლევენ კი და ვერ გაძლევენ. იმიტომ რომ პასუხი არ არსებობს. ასე რომ ეს ეხალხნო რა. ერთმანეთის პატივისცემა ვიცით, იგადაში ერთად დგომა ვიცით. ერთი გასაჭირის გაზიარება ვიცით, ერთი სიხარულის გაზიარება ვიცით. გადათელვაც ძალიან მაგრად ვიცით. ზღვარი არ ვიცით. მე იცი რა არის ხოლმე, ყველაზე ცუდი რა იყო ხო, ვითომ ქალბატონს ემხრობოდნენ და რაღაცა და ახლა ამას აგინებდნენ, ანუ ზურას არ. იმანაც ხო გააკეთა, შენც იგივეს არ აკეთებ. ანუ შენ აგინებ იმას, იმიტომ რომ იმან აგინა იმას. მე ვიღაცა გაგინებს შენ, რომ შენ რატო აგინებ იმას, იმან რომ იმას აგინა და ზღვარიც არ ვიცით გაჩერების. სადამდე შეიძლება ვაგინოთ ერთად. მე ხარ რა კარგ ზომაზე დავკიდე ეს ჰამაკი ხა. ეხლა თან ვიყურებე, ჰოპ, არ მოგამოვიდეს და დავლარდავნა და ვენარცხო. ხო, სხვათა შორის ერთი ორი დღე არის ვაკვირდები ფეხს, რო ფეხი რომ მტკივა ხოლმე რა. რამ ხო გუშინ წინებში წამოვწექი და მუხლებთან ბალიში დავიდე და თითქოს გამიარა, მაგრამ ყველაზე სასიამოვნო რაც არის ჯდომი, ანუ რაღაცა სიმაღლე რა, ჩვეულებრივი სკამები, ძველებური სკამები, მაგ სიმაღლეზე უნდა დაჯდე და უბრალოდ დაჯდე, ესე ფეხი ჩამოუშვა. ანუ არ გაწუხებს ეგ მომენტი აღარ გაწუხებს. ასე. ეხლა ვდგები ჩამოხსნი თეთრეულს, უკვე ისეთ სიტუაციაში იქნება, რომ დანამოა ადგია და ორთქლი აღარ დაჭირდება და მარემ დავაუთოვებ. კატიბუტი გააკეთა და მშვენიერი სუნდა. საწახველი ჩემო ლამაზო. ვაიმე, დედი, შენ გონია რომ კალთაში არ ჩაგვსვამდი? ვაიმე, რა ხავქა?
დიდას გულო და დიდას სულო. სხვათა შორის ახლა ემას ისე ამკეცავ რომ თქვენ ვერ დასხდეთ. და ზუსტად ვიცი, ჩემი ადგომა და კატების საქმე თავსება ერთი იქნება და შენიერად გავასუფთავი და გავაწყრიალი ესეც და ესეც. ეს ნალი არის ის რა ქვია. იონე რო დაიბადა. მოდი, შენ გელაპარაკები, დედი, მოდი. მოდი. ხო, იონე რო დაიბადა, ის რაღაცა იმის ნალი იყო, რა ქვია იმას, თეთრი როა ბამბასავით, მაგის ნალი მქონდა და მალე დაჯდა. ხო და ესა. დედამ შეკერა მე ეს მატყლის ნალი. და ზემოდან მედო ხოლმე ეს მატრასი არ მქონდა, ორი ნალი მედორა და მატყლის საბაზრა და დასოს და ის ყველაფერი ხო გადავყარე და ეს შევინახე გუშაშა მაგდები სხვათა შორის ამასაც და ეს ჰამაკი ხო ესეთი არის, აი არა აქ ეს ხიდი რომ გაშალოს რა და ძალიან ისეთი უხეხული დასაჯდომი იყო ხოლმე და იმაზე დავდე ეს ვაჟბატონი ნალი. ისე რომ აგვისტოში თუ კაი ამინდები იქნება ხოლმე აი აგვისტოს შობიარობა მითხრეს აგვისტოს შუა რიცხვები. მაგრამ ტრადიციულად მე ბოლომდე არ მივდივარ ხოლმე, იმიტომ რომ მაშინ მომინდება ხეხვა, გლეჯვა, ფარდები ასე შემდეგ და რომ მორჩები ხოლმე და ვიტყვი ხა всё დავიძინებ, მე მივდივარ ხოლმე სამშობიაროში. და შესაბამისად ვარაუდობ რომ ნახევრამდე არ არსებულია რომ მივაღწი. ამიტომ წესით მაგ პერიოდში არ არის ესეთი ამინდები რომ გარეთ არ ვერ გამოვიყვანო. და თან ხო გარეთ მექნება ხოლმე საქმე. და მე მგონი ეს ჰამაკი გამომადგება მაგ პერიოდში. თან ისე ვიზავრო რა ვიცი. არ გადმოვარდეს, რანაირად გადმოვარდება, მაგრამ მაინც. მოკლედ აი სადღაცას შორსა ვფიქრობ, რომ აი მაგალითად ეზოს რო დავალაგებ, აი მაგალითად კუხნაში რო საქმე რა უყო აბას. ნუ ეხლა რა თქმა უნდა სახშიც იქნებიან და გავანაწილებ დროს, რომ ვიღაცა სახში იყოს და მეტაბლა და რაღაცა და რაღაცა, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში მე ვარ იმ ტიპის ადამიანი, რომელიც წინასწარ არასოდეს არ დარდობს და არ ფიქრობს. ფიქრობს როგორ? წაუფიქრებს, მაგრამ აი მე არ ამბობს, იმიტომ რომ ფაქტის წინაშე რო აღმოჩნდები, იქ რაღაცას მოახერხებ. ასე რომ ბევრ რაღაცაზე თქვენც არ ინერვიულობთ ხოლმე წინასწარ. აი როცა რაღაცა მოხდება, კი აღარ ინერვიულობთ, უბრალოდ გამოსავალი მოძებნეთ. თორე ისედაც წუთი სოფელიაო რო იტყვიან და უფრო მალე გავშეკამთ ფეხებს. ასე რო ხალხნო, წავედი ხა. ცოტა რაღაც მივდგებ, მოვდგები. არ ვიხელები ხალხს, სახში რა კარგია მუქთად ყოფნა, მუქთამჭაბელად ყოფნა. არსად არ გეჩქარება, არაფერს არა. მაგარია დედას გიფრთხილ. ხო და წაველი ხა, მივდგებ, მოვდგებ, მაგას ვამბობდი და ტოლმერე ერთი სიტყვი და ორი გაგებით, რაც მაგრები ვართ, ქართველები ვართ, რომ ვიტყვით ხოლმე. სრული მაგ სიტყვის მნიშვნელობით, რომ ყველაფერი შეგვიძლია უზომოდ. უზომოდ შეგვიძლია ყველაფერი. აუ ცოტა ჯამში გადამიყარე რა და თუ მაღლა უნდა ახვიდე. ხო და ცოტაში გადამიყარე პლასმასის ჯამში და აქ მომწოდე რა. და ისიც ნახე საეცხლის მანქანას რამდენი აწერია. გამოხარშვაზე მქონდა წეღან და გამოხარშვას 2 საათამდე სჭირდება ხოლმე ეს თეთრები გამოვახარშინე და ეხა კი საათნახევრი ამის შევყარე. რამდენია? 20? ნახევარ საათში გავფენ. კიდევაც შეიძლება შეყარა, მაგრამ ისა ცოდუა 9 საათიდან ამუშაობს და მართლა ცოდუა. აბა კაი დღე ყველას. ერთი ორი და ჰოპ